გამარჯობა ბავშვებო. მოდით მოვისმინოთ ზღაპარი, ჰენზელი და გრეტელი. იყო და არა იყო რა, იყო ერთი დაძმა. ძმას ჰენზელი ერქვა, დას გრეტელი. ისინი ტყის პირას ერთ პატარა სახლში ცხოვრობდნენ, მამასთან და დედინაცვალთან ერთად. ისეთი ღარიბები იყვნენ, საჭმელი არ ჰქონდათ და ხშირად მშივრებს უწევდათ დაძინება. ერთ ღამეს დედინაცვალმა ქმარს უთხრა: ბავშვები უნდა მოვიშოროთ თავიდან, თუ გინდა რომ შიმშილით ყველა სული არ გაგვძრეს. ხვალ ტყეში უღრან ადგილას წავიყვანოთ და დავტოვოთ. სახლში დაბრუნებულ გზას ვეღარ იპოვიან და იოლად მოგვარდება ყველაფერიო. კაცი გაოცდა და ცოლს უარის ტკიცა: აჰ, შენ ნამდვილად ისგინდა ოთხივე ვიშიმშილოთ არა? გაკაპასთა ცოლი და ქმარს იმდენი ეჩიჩინა, სანამ არ დაიყოლია. ჰენზელსა და გრეტელს ჯერ არ ეძინათ და ყველაფერი გაიგონეს. შეშინებულმა გოგონამ ძმას გადახედა და დაამშვიდა. ნუ გეშინია გრეტელ, ვიცი როგორც მოვიქცეთ. მშობლებმა რომ დაიძინეს, ჰენზელი გარეთ გაიპარა. ეზოში ბლომად თეთრი კენჭები მოაგროვა და ჯიბეებში ჩაიწყო. მეორე დილას დედინაცვალმა ბავშვები ადრიანად წამოყარა ლოგინიდან. აბა სწრაფად ადექით, ტყეში მივდივართ. ბრძანა მან: აი თითონაჭერი პური გამომართვით სადილად. წინ ბავშვების მამა და დედინაცვალი მიდიოდნენ. უკან კი ბავშვები მიყვებოდნენ. ვერავინ შენიშნა, რომ ჰენზელი ჯიბიდან კენჭებს იღებდა და გზაზე ყრიდა. შუა გულტყეში რომ შევიდნენ, დედინაცვალმა თქვა: თქვენ აქ დარჩით ბავშვებო, ჩვენ შეშას მოვაგროვებთ, საღამოს კი გამოგივლით და წამოგიყვანთო. ჰენზელი და გრეტელი ხის ძირას ჩამოსხდნენ. დაიწყეს ლოდინი. მოვიდა შუა დღე, მერე საღამოც მოვიდა, მაგრამ მაწასაყვანად არავინ გამოჩენილა. ბოლოს ჩამობნელდა და გრეტელი შიშით აკანკალდა. ჰენზელი დას ჩაეხუტა და დაამშვიდა: ნუ გეშინია, მალე მთვარე ამოვა, თეთრ კენჭებს გააკაშკაშებს და სახლის გზას ადვილად ვიპოვითო. ასეც მოხდა. ბავშვები დაყრილ კენჭებს მიხვდნენ და დილას ისევ მშობლიურ სახლს მიადგნენ. მამამ შვილები ცოცხლები რომ დაინახა, ძალიან გაიხარა. გავიდა რამდენიმე დღე, საჭმელი ისევ შემოაკლდათ და დაძმამ ისევ გაიგონა, როგორ ეჩიჩინებოდა დედინაცვალი ქმარს. გინდა თუ არა, ბავშვები თავიდან მოვიშოროთო. იმ ღამეს ჰენზელმა ისევ მოინდომა კენჭების შესაგროვებლად ეზოში გასვლა, მაგრამ კარი ჩაკეტილი დახვდა. მეორე დილას ჰენზელი და გრეტელი დედინაცვალმა ჯერ კიდევ მზის ამოსვლამდე გააღვიძა: ადექით, ტყეში მივდივართ ჩეში შესაგროვებლადო. საგლად ისევ თითო ნაჭერი პური მისცა ორივეს. გზაში ვერავინ შენიშნა, რომ ჰენზელი პურს ფხვნიდა და ნაფხვენებს მიწაზე აბნევდა. შუაგულ ტყეში ტყის მჭრელმა და დედინაცვალმა ბავშვები ისევ მარტო დატოვეს. ნუ შეგეშინდება, დაამშვიდა ძმამ გრეტელი. ბილიკი ისევ მოვნიშნე, თვარე რომ ამოვა, პურის ნაფხვენებს დავინახავთ და იულად გავიგნებთ გზას. თუმცა ნაფხვენები ვეღარსა დიპოვეს, ჩიტებს აეკენკათ. შეშინებული დაძმა უგზო-უკლოდ დაეხეტებოდა ტყეში. ხან ერთ მხარეს გაუყვებოდნენ ბილიკს, ხან მეორე მხარეს გაძრებოდნენ ბუჩქებში, მაგრამ უღრან ტყეს თავი ვერ დააღწიეს. როგორც იქნა გათენდა. დაბრული უღრანი განათდა და ჭიკჭიკიც გაისმა. ბავშვები ჩიტის გალობას გაჰყვნენ და შუა ტყეში მდგარ პატარა სახლს მიადგნენ, რომელიც თაფლაკვერებითა და ათასი ნუგბარით იყო ნაგები. გოგონამ თაფლაკვერი სახურავს პატარა ნაწილი ჩამოატეხა. ჰენზელმა ფანჯარას შაქრის მინა მოამტრია და გემო გაუსინჯა. იფ, როგორ მოეწონათ? ამ დროს კარი ჭრიალით გაიღო, სახლიდან სიბერისაგან მოკუნტული და დანაოჭებული ქალი გამოვიდა. ისეთი ბოროტი სახე ჰქონდა, ბავშვები შიშისაგან ადგილზე გაშიშდნენ. საყვარელო ბავშვებო, მოშიებულები იქნებით, თბილად მიმართა მოხუცმა. შემოდით და დარჩით ჩემთან, კიდევ ბევრი სასუსნავი მაქვს თქვენთვის. მოხუცი სტუმრებს თბილი რძის ფლავით, ბლინებით, ვაშლებით და ნიგვზით გაუმასპინძლდა. დანაყრებული ბავშვები თბილ ფუმფულა ლოგინებში ჩაწვნენ და კმაყოფილებმა დაიძინეს. მაგრამ მოხუცი თურმე კუდიანი ალქაჯი იყო.
ცისხამ დილას წამოყარა ბავშვები. ჰენზელი ქათმის გალიაში ჩაკეტა, გრეტელს კი უბრძანა. შენ სახლის დალაგებაში მომეხმარები, შენ ძმას კი ბევრს ვაჭმევთ. Და როდესაც კარგად გასუქდება, მისგან წვნიას მოვამზადებთო. Გრეტელს შიშისაგან გული გადაუტრიალდა, მაგრამ რაღაც იზამდა და ემორჩილა ალქაჯს. Მას შემდეგ უდიანი ყოველ დილას მიდიოდა გალიასთან და ბიჭს ხრინწიანი ხმით ეუბნებოდა. აბათითი გამოყავი ბიჭო, ერთი ვნახო, უკვე გასუქდი თუ არა. Მაგრამ ჰენზელი ჭკვიანი ბიჭი გახლდათ და ცხაურში თითის ნაცვლად ქათმის ძვალს გამოყოფდა ხოლმე. ბრუციანი ალქაჯი ვერ არჩევდა ძვალი იყო თუ ხელი და უპირდა, ამდენს ვაჭმევდა ესო ხერი მაინც რა გაძვალტყავებულიაო. Ბოლოს მოთმინება ამოეწურა და აკიბლდა. მორჩა, შენს გასუქებას მე ვეღარ დავალოდები. გრეტელ, წადი წყალი მოიტანე, შენი ძმა უნდა მოხაშოთ. Მერე ღუმელში ცეცხლი გააჩაღე და წვნიანისთვის ხმიადებით დავაცხოთო. გრეტელი აქვითინდა, მაგრამ ტირილი რას უშველიდა. ღუმელში მალე ცეცხლი აპარპალდა. ცოტა ხანში ალქაჯმა გრეტელი ისევ დაასაქმა. შეძვერი ღუმელში და ნახე, ცეცხლი საკმარისად გიზგიზებს თუ არაო. გრეტელმა ცრემლები ჩაყლაპა და უცებ მოიფიქრა, როგორ ეშველა თავისი ძმისათვის. არ ვიცი ღუმელში როგორ უნდა შევიდე, იქნებ მაჩვენოთ, უთხრა კუდიანს. შე არაფრის მაქნისო, იყვირა განრისხებულმა კუდიანმა, ამაზე ადვილი რა არის? და გრეტელისათვის საჩვენებლად თავად შეყო თავი ღუმელში. გოგონასაც ეს უნდოდა, პურის საცხობ ჯოხს, ელვისის სწრაფით დასტაცა ხელი, ჰკრა კუდიანს, ღუმელში შეაგდო, დრკინის კარიც მაგრად ჩაუკეტა. გოგონამ გალიასთან მიირბინა და კარი გააღო. დაძმა სიხარულით გადაეხვია ერთმანეთს. შემდეგ ბავშვებმა მთელი სახლი დაიარეს. ჯიბეები ვაშლებით და თაფლაკვერებით გამოიტენეს. და თვალმარგალიტით სავსე სკივრიდანაც ბლომა ძვირფასეულობა ამოიღეს. მერე ჩააკიდეს ხელი ერთმანეთს და ტყეში შევიდნენ. კარგახნის სიარულის შემდეგ დიდ ტბას მიადგნენ, სადაც ერთი იხვი დაცურავდა. საყვარელო იხვო, დაუძახა გრეტელმა, დაგვეხმარე და მეორე ნაპირზე გადაგვიყვანე. იხვი ნაპირთან მიცურდა და ჰენზელი ფრთხილად შეისვა ზურგზე. ჯერ ძმა გადაიყვანა მეორე ნაპირზე, შემდეგ მობრუნდა და გრეტელიც გაიყვანა სამშვიდობოს. მადლიერმა ბავშვებმა იხს რამდენიმე თაფლაკვერი აჩუქეს, შემდეგ ხელები ჩაკიდეს ერთმანეთს და მამის სახლის საძებნელად გაიქცნენ. სახლი მალე იპოვეს და გახარებულები ჟრიამულით შეცვიდნენ შიგნით. მამა მარტოდ მარტო იჯდა მაგიდასთან და თავი ხელებში ჩაერგო. როგორც იქნა გიპოვეთ, იყვირეს ბავშვებმა და მონატრებულ მამას ჩაეხუტნენ. მანაც ხელები მოხვია შვილებს და ატირდა. ჩვენი დედინაცვალი სადღაა? იკითხეს ბავშვებმა. მიმატოვა, უპასუხა ტყის მჭრელმა. ბავშვებმა შვებით ამოისუნთქეს და სიხარულისგან აცეკვდნენ. მერე მამას კუდიანის სახლიდან წამოღებული თვალმარგალიტი გადასცეს და ახარეს. შეხედე რა სიმდიდრე გვაქვს, ამის შემდეგ შიმშილი აღარ დაგვემუქრება, ბედნიერად ვიცხოვრებთ. მართლაც იმ დღის შემდეგ ტყის მჭრელსა და მის შვილებს აღარაფერი გასჭირვებიათ. კოხტა ტყის პირა სახლში უდარდელად და ბედნიერად ცხოვრობთ.